მოგესალმებით, ეთერში მთავარი სამზე მექეთი კვაჭანტირაძე ვარ. სექტემბრიდან ახალ გორში ქართულ ენაზე სწავლა სრულად შეწყდება. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ინფორმაციით, სწავლების რუსულ ენაზე გადასვლამ ახალ გორში განათლების ხარისხი მნიშვნელოვნად გააუარესა. მოსწავლეებს რუსულ ენაზე სწავლა, მასწავლებლებს კი სწავლება უჭირთ. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ პედაგოგების უმრავლესობა ეთნიკურად ქართველია და განათლებას ქართულ ენაზე აქვთ მიღებული და არ გამორიცხავენ, რომ ცხინვალის უშიშროების დეფაქტო სამსახური ამას ახალგორის სკოლების ეთნიკურად ქართული პედაგოგების მოსაშორებლად იყენებდეს. ნინუცა კეკელია მუშაობს თემაზე, ის ჩაგვრთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ. კეთი, იმით დავიწყოთ, რომ 2017 წლამდე ახალგორში ოკუპირებულ რეგიონებში სწავლება ქართულ ენაზე ქართული სასკოლო პროგრამით მიმდინარეობდა და ამას უზრუნველყოფდა სახელმწიფო, თუმცა 2017 წლის შემდეგ ოკუპირებულ რეგიონებში აღარ შედის სახელმძღვანელოები, რომელსაც საქართველოს განათლების სამინისტრო ბეჭდავს. დღეს კი გახდა ცნობილი, რომ 2024 წლის სექტემბრიდან ახალგორში, სადაც ჯერ კიდევ იყო ქართულ ენაზე სწავლება, აიკრძალება და წელს ბოლო დამამთავრდა. ავრებელი კლასი იყო ის კლასი, რომელმაც მშობლიურ ენაზე განათლების მიღება შეძლო. რამდენიმე მიზეზი არსებობს ამის. ცხადია, ოკუპანტი რუსეთი ცდილობს, რომ ქართულ ენაზე სწავლება ოკუპირებულ რეგიონებში არ იყოს, და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია ხაზს უსვამს, არის ის, რომ ეს არის მცდელობა იმისა, რომ არალოიალურად განწყობილი ადამიანები ოკუპირებული საოკუპაციო რეჟიმის მიმართ ვეღარ დარჩნენ რეგიონში და დაიწყოს ამით მისი დევნა. მოყავთ შესაბამისად ერთი ფაქტი, როდესაც ქართულ ენაზე სწავლებაში ჩართულ, უბრალოდ პედაგოგი, რომელიც ქართულ ენაზე ასწავლიდა მოსწავლეებს, გაათავისუფლეს სამსახურიდან და მიზეზად კი ის დაასახელეს, რომ მას რუსულ ენაზე არ შეეძლო სასწავლო პროგრამის მიწოდება სკოლის მოსწავლეებისთვის. მის ადგილზე კი, როგორც ცნობილია, სპეცსამსახურების მიერ დანიშნული იქნება უკვე პედაგოგი ახალგორის ერთ-ერთ სკოლაში. ცხადია, პრობლემას ვერ ხედავს ამაში ხელისუფლება, რადგანაც მართველი გუნდი დუმს. განათლების ექსპერტები კი ამბობენ, რომ სახელმწიფოს უნდა დაეყენებინა ეს საკითხი, რიგით მნიშვნელოვან საკითხად საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის უნდა მიემართა, რადგან ეს ფაქტი არ დამდგარიყო საოკუპაციო რეჟიმის ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეების ყოველდღიურობაში. კიდევ უფრო დამწიფდა მდგომარეობა და ის შეეხო საგანმანათლებლო სექტორს, რადგან იქ ცხოვრებ მოსწავლეებს უკვე შეეზღუდებათ ქართულ ენაზე განათლების მიღება, ხოლო მასწავლებლებს კი ცოდნის გადაცემა მათ მშობლიურ ენაზე, რომელზეც თავად მიიღეს პედაგოგიური განათლება და ბუნებრივია საბოლოო ჯამში ეს აისახება განათლების ხარისხზეც. ძიმე მოსასმენია, როდესაც სახელმწიფო არაფერს აკეთებს ამასთან დაკავშირებით, არც წესრებით უცხთი არაფრის კეთება, არ ყოფილა საერთაშორისო ორგანიზაციებთან არავითარი მიმართულება და ამჯერადაც უკვე ესეთი სიჩუმე ფაქტობრივად ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო სამთან დაკავშირებით პროტესტი არ გააჩნია. ფაქტობრივად თავისთავში გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ჩვენი ნებით ვეთანხმებით იმ პოლიტიკას, რომ ოკუპირებული ტერიტორიები საქართველოს საკუთარ უახლოეს გეგმებში უბრალოდ მოაზრებული არ აქვს. თავდაპირველად ახალგორამდე იყო გალის რაიონი, აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორია, სადაც ქართულ ენაზე მიმდინარეობდა სწავლება, თუმცა საოკუპაციო რეჟიმმა მიიღო გადაწყვეტილება და აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ქართული სკოლები სრულად დაიხურა. ახლა კი ახალგორი, სადაც როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, სწავლება უკვე სექტემბრიდან აღარ იქნება ქართულ ენაზე. საქართველოს ხელისუფლებას და კონკრეტულად განათლების სამინისტროს ამ დრომდე არ გაუკეთებია კომენტარი, დააყენებს თუ არა ამ საკითხს საერთაშორისო საზოგადოების განსახილველ საკითხთა შორის. მადლობა, მადლობა ნინუცა კეკელია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართულოცნებას პარტნიორების ტონი არ მოსწონს. ივანიშვილის გუნდში ევროკავშირის გაფრთხილებას კრიტიკით პასუხობენ და აცხადებენ, რომ არჩევნების წინ დასავლეთის გადაწყვეტილებები ქვეყანაში პოლარიზაციას კიდევ უფრო გააღრმავებს. შეერთებული შტატების შემდეგ კი საქართველოსთვის ფინანსური დახმარების შეჩერებას ევროკავშირიც განიხილავს. ევროკავშირის საგარეო სამსახურის პრესსპიკერი პიტერ სტანო საქართველოში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე საუბრობს და აცხადებს, რომ რუსული კანონის ძალაში შესვლა ქვეყნის ევროინტეგრაციის კუთხით უკან გადადგმული ნაბიჯია. სტანოს თქმით, ევროკავშირმა უკვე შეამცირა კონტაქტები საქართველოს ოფიციალურ პირებთან და ახლა მთავრობისთვის ფინანსური დახმარების შეჩერებაზე მსჯელობს. ნინო სამყურაშვილი ჩაგვართვება პოლიტიკური შეფასებებით პირდაპირ ეთერში. გისმენინა.
Да, картуле ასნების წარმომადგენლები დღეს ამბობდნენ, რომ გულ დასაწყვეტია ის განცხადებები, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ ახლა უკვე ევროკავშირის მხრიდან ვისმენთ, რადგანაც ეს ყველაფერი, რასაც ახლა სტრატეგიული პარტნიორები აკეთებენ, ქართულ ოცნებას ესმის ასე, რომ ეს ყველაფერი არის შურის ძიება. Ამასთან ერთად დღეს მართველი პარტიის წევრები აპელირებდნენ ისევ იმაზე, რომ წინა საარჩევნოთ ეს პოლარიზაციას გაზრდის და არ არის კარგი მსგავსი რამ, როდესაც ფინანსური დახმარების შეწყვეტის შესახებ კეთდება. განაცხადი და დღეს რა თქმა უნდა მართველი პარტია ისევ კონსპირაციის თეორიაში წავიდა. მოუნდა, გულდა საწყვეტი არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვითხრი, რომ ეს ჩვენ მოქალაქეების ცხოვრების, ასე ვთქვათ, ასახვას, ცხოვრებაზე ასახვას არ პოვებს და არც სახელმწიფო ინსტიტუტების ფუნქციონირებაზე. თუმცა ერთი რამ არის გასათვალისწინებელი, რომ ასეთი დამოკიდებულება, ერთგვარი შურის ძიების დამოკიდებულება სახელმწიფოს მიმართ, რა თქმა უნდა, არ არის სწორი, მათ შორის არც ევროკავშირის მხრიდან. Და კიდევ ერთს დავამატებ, რომ ეს გარკვეულწილად წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ, პროცესში სიტუაციის დაძაბვას უწყობს ხელს. Сторет ქართული ოცნების პასუხისგებლობა არის ის მძიმე ვითარება, რომელიც ახლა შექმნილია საქართველოსი სტრატეგიულ პარტნიორებთან მიმართებით და რა გადაწყვეტილების მიღებაც უწევთ ახლა როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს, ასევე ევროკავშირს საქართველოსი ფინანსური დახმარების შეწყვეტასთან დაკავშირებით. ეს არის ის განცხადებები, რომელსაც დღეს აკეთებენ ხელისუფლების ოპონენტები ოპოზიციაში, აცხადებენ, რომ ახლა საქართველოს უკვე მოლაპარაკებებით გახსნილი უნდა ჰქონდეს ევროკავშირთან, აქტიურად უნდა იყოს სხვადასხვა საკითხებზე მსჯელობა, რეფორმებთან დაკავშირებით მსჯელობა, მაგრამ ქართულმა ოცნებამ არჩია, რომ ითანამშრომლოს ტერორისტებთან, ავტოკრატიულ ქვეყნებთან და მას არ სურს დასავლეთი. სწორედ ამიტომაც ეს ძიმე ვითარება ოპოზიციის თქმით უნდა გამოასწორონ. გამოასწოროს ქართულმა ხალხმა, ამომრჩეველმა უკვე 26 ოქტომბერს, როცა საპარლამენტო არჩევნები გაიმართება. ის რომ ამერიკის შეერთებული შტატების შემდგომ უკვე ევროკავშირის ფიქროს უარი თქვა საქართველოს ფინანსურ დახმარებაზე, ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ხელისუფლება, ქართული ოცნება არის იმ პროცესში, როდესაც მას სრულად დაკარგა პარტნიორები სოფლიოში და გულისხმობს და ადასტურებს იმ ფაქტს, რომ საქართველომ გადაუხვია და უღალატა იმ ეროვნულ ინტერესებს, რა ეროვნულ ინტერესებიც ევროკავშირთან და ამერიკასთან საქართველოს თანაბარწონად პარტნიორობას გულისხმობდა. დან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ მალე და ეს მალე უნდა იყოს 26 ოქტომბერი. 26 ოქტომბერს ვარი უთხრათ ქართულ ოცნებას. ის მხარდაჭერა, მათ შორის ფინანსური დახმარება, რომელსაც საქართველოს მოქალაქეები იღებდნენ და საქართველოს სახელმწიფო იღებდა, სწორედ ქართული ოცნების ავტოკრატიული და ძალადობრივი რუსული პოლიტიკის გამო დღეს არის გაჩერებული და როგორც დაანონსებულია, კიდე უფრო მეტი პროექტი გაჩერდება. მაგრამ კარგი არის ის, რომ ამ პროექტების გაგრძელება და ყველა იმ სიკეთის უკან დაბრუნება, რომელსაც ქვეყანა და მოქალაქეები იღებდნენ, არის სწორედ საქართველოს მოქალაქეების ხელში და ეს გასაღები მათ აქვთ 26 ოქტომბრის არჩევნების სახით. ევროკავშირის ეს განცხადება არის უკიდურესად საგანგაშო, როგორც იკვლევა, ევროკავშირი აპირებს დახმარების შეწყვეტას არა მხოლოდ სამხედრო სფეროში, რომელიც უკვე განხორციელდა, არამედ ყველა მიმართულებით. ეს უმძიმეს შედეგებს მოახდენს ქვეყნის მდგომარეობაზე, როგორც ფინანსური, ასევე ეკონომიკური კუთხით. ევროკავშირის ყველა სტრუქტურები, როგორც არის საფინანსო ინსტიტუტები, ევროკავშირის მიერ დაფუძნებული ბანკები, როგორც არის ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკი, ისე როგორც ამერიკის, ასე ვთქვათ, მთავარი დონორები, შექმნილი ორგანიზაციები, როგორც არის მსოფლიო ბანკი და საბჭოთა ფონდი და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე შეუწყვეტენ საქართველოს დახმარებას. ამაზე არის ფაქტობრივად დამოკიდებული საქართველოს ფინანსური სტაბილურობა. ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ ევროკავშირშიც გაკეთდა და უკვე ღია განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ფინანსური სამთავრობო პროგრამები და ფინანსებები, რომელიც მოდის ევროკავშირიდან, სწორედ ხელისუფლების სხვადასხვა უწყებების მიმართ, ეს ყველაფერი იქნება გადახედილი და დიდი ალბათობით ის გაჩერდება. თუმცა როდის მოხდება ეს ყველაფერი, ეს ჯერჯერობით დაკონკრეტებული არ არის. რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, 95 მილიონი, რომელიც სამთავრობო უწყებებისკენ მიემართებოდა, ორი დღის წინ სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოაცხადა, ხადა რომ ყველა ეს დაფინანსება არის გაჩერებული.
Madloba, madloba, Nino Sampurashuli saubrovda pirdapir etershi. Ofitsialur Berlins Zelimkhan Khangoshulis ojakhi misi mqvalobistvis mjavrdebuli Vadim Krasikovis gatsulis shesekhep ar gaurtkhelebia. Ez iqo rtuli, tumtsa stori gadatsqotileba ambobs Germanis kansleri Olaf Scholz, romelis Kolmis aeroportshi dakhvda Rusetisa da Belarusis sapatimroebidan gatavisuplebul mokhalakhebs. Rats shekheba Germanis tsikhidan gatavisuplebul Khangoshulis mqvels FSB's killers is Putinisagan sakhmtsipo ჯილდოს მიიღებს ვადიმ კრასიკოვს რუსეთის პრეზიდენტი ვნუკოვოს აეროპორტში დახვდა. ნინო გაზდელიანი მუშაობს თემაზე, ისაუბრებს პირდაპირ ეთერში, დეტალებზე გისმენინა. ჩვენ ვესაუბრეთ ზელიმხან ხანგოშვილის ოჯახს, მის ძმას და ვკითხეთ ამ ფაქტის შესახებ, იცოდნენ თუ არა, მსგავსი ინფორმაცია ჰქონდათ თუ არა მათ და ჰქონდათ თუ არა ასევე მოლოდინი. როგორც ამბობს, ზოგადად არ გამორიცხავდნენ, რომ შესაძლოა ის გათავისუფლებულიყო და დარწმუნებული იყვნენ იმაში, რომ პუტინი ყველაფერს გააკეთებდა, რომ ვადიმ კრასიკოვი გაეთავისუფლებინათ, თუმცა ასეთ მოკლე პერიოდში ნამდვილად არ ელოდნენ და არაფერი იცოდნენ კონკრეტულად თუ პირველ აგვისტოს მას გადასცემდნენ რუსეთს. როგორც ჩვენთან საუბარში ზურაბ ხანგოშვილი ამბობს, გერმანელი ადვოკატები მათ განუმარტავდნენ, რომ სულ მცირე 18 წლის შემდეგ შეიძლებოდა საქმის გადახედვა და ამის შემდეგ შესაძლოა დამდგარიყო მისი გათავისუფლების საკითხი. როგორც ცნობილი არის, ზელიმხან ხანგოშვილი 2019 წელს მოკლეს გერმანიაში, კონკრეტულად ბერლინში, და ამ საქმეზე დაკავებული იყო ვინმე ვადიმ სოკოლოვი, თუმცა მოგვიანებით უკვე გამოძიებამ დაადგინა, რომ ის არა სოკოლოვი, არამედ სწორედ ვადიმ კრასიკოვი იყო, რუსეთის სპეცსამსახურების თანამშრომელი, და 2021 წელს მას უკვე მიუსაჯეს სამუდამო პატიმრობა, მაგრამ სულ რაღაც 3 წელიწადში ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ ის თავისუფალია და გადასცეს რუსეთს. ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით განმარტებები გააკეთა გერმანიის კანცლერმა და თქვა, რომ ეს არ იყო მარტივი გადაწყვეტილება, თუმცა ასევე გაითვალისწინეს რუსეთის ციხეებში მყოფი ადამიანების საკითხი, რომლებიც უკანონოდ იხდიდნენ სასჯელს, და სწორედ ამან განაპირობა საბოლოოდ გადაწყვეტილებაზე დათანხმება, რომ რუსეთისთვის გადაეცათ ვადიმ კრასიკოვი. რაც შეეხება ზელიმხან ხანგოშვილის ოჯახს, ისინი ამბობენ, რომ ისინი არ აპირებენ სამართლებრივი დავის გაგრძელებას. პუტინის რეჟიმი, რაც მოვიდა მთავრობაში, ეხო გასაგებია, დგას მსგავსი ადამიანებზე და ისო ვანდიტების ქვეყანა. რა თქმა უნდა, არ მქონდა გამორიცხული ეს, რომ ხდებოდა ესე, რომ სწრაფებოდა, ჯილდოს მიანიჭებდნენ. ვიცოდი, რომ სამუდამო ამათი იყო 18 წელი, მერე იმის შემდეგ გადაეხედაოდნენ საქმეს, შემდეგაც შეიძლებოდა მისი გამოშვება, მაგრამ ამ ეტაპზე მე მარცხმუნებდნენ ადვოკატები, რომ გერმანული კანონით არ შეიძლებოდა მისი გამოშვება, მანამ სანამ ნახევარს მაინც არ მოერთიდა სასჯელს. და ამას, რა თქმა უნდა, არ გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ნიშნულობას არ მგონია, რომ ნიშნულობა ჰქონდეს უკვე კაცი დაბრუნდა თავის ოჯახში. გათავისუფლებულებს შორის, როგორც თეთრი სახლის უსაფრთხოების საკითხებში მრჩეველმა განაცხადა, უნდა ყოფილიყო ასევე ნავალნი, თუმცა საზოგადოებამ კარგად იცის, რომ ნავალნი რუსეთის ერთ-ერთ ციხეში გაურკვეველ ვითარებაში არის, გარდაიცვალა, და ის, რომ ის ნამდვილად უნდა ყოფილიყო ამ სიაში, ამის შესახებ სწორედ სალივანმა განაცხადა. ამ ფაქტს გამოეხმაურა ასევე ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი, და მან მადლობა გადაუხადა ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ მოლაპარაკებებში. ჩვენ მუშაობდით პარტნიორებთან ერთად შეთანხმებაზე, რომლის ნაწილიც იქნებოდა ალექსეი ნავალნიც. სამწუხარო, ის გარდაიცვალა, და სწორედ იმ დღეს, როდესაც ეს მოხდა, მე ივან გერშკოვიჩის მშობლებს შევხვდი და ვუთხარი მათ, რომ პრეზიდენტი მოწადინებული იყო ამ ტრაგიკული ამბის ფონზეც კი შემდგარიყო შეთანხმება, და რომ ჩვენ ვიმუშავებდით დღე და ღამე, რათა ეს დღე დამდგარიყო. ეს სამუშაო უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. მივესალმები რუსეთის რეჟიმის მიერ უსამართლოდ დაპატიმრებული 16 ადამიანის გათავისუფლებას. ალსუ, ევანი, პოლ, ვლადიმერ და სხვები. თქვენ უნდა იყოთ სახლში თქვენს ოჯახებთან და საყვარელ ადამიანებთან ერთად. მადლობას ვუხდი ყველას, მათ შორის ევროპას, ვინც ხელი შეუწყო დიპლომატიური შეთანხმების მიღწევას. ევროკავშირი გააგრძელებს რუსეთში და სხვაგან უკანონოდ დაკავებულთა მხარდაჭერას და დახმარებას.
Საბოლოო ჯამში ამ მასშტაბური გაცვლის შედეგად გათავისუფლდა რუსეთის 8 მოქალაქე და რუსეთის საპატიმროებიდან გაათავისუფლეს 16 ადამიანი, რომელთა შორის არიან პუტინის ოპოზიციონერები, ასევე შეერთებული შტატებისა და გერმანიის მოქალაქეები. პუტინი ამ გათავისუფლებულებს აეროპორტში დახვდა პირადად, დაელოდა ტრაპთან და პირველი მან ჩამოართვა ხელი რუსეთში დაბრუნებულებს და ასევე განაცხადა, რომ ყველა მათგან სახელმწიფო ჯილდო გადაეცემა და ასევე დაგეგმა კიდევ ერთი შეხვედრა მათთან, სადაც უკვე მათ სამომავლო გეგმებზე იქნება საუბარი. ასევე გათავისუფლებულების დაბრუნდნენ შეერთებულ შტატებში და ერთ-ერთმა, რომელთა შორის არის ჟურნალისტი, ასევე არის რადიო თავისუფლების ჟურნალისტიც ამ გათავისუფლებულებს შორის, Wall Street Journal-ის ჟურნალისტმა კი იქ განაცხადა, რომ მნიშვნელოვანი არის ახლა იმ ადამიანებზე ზრუნვაც, რომლებიც კვლავ რჩებიან რუსეთის ციხეებში და არიან პოლიტპატიმრები. მადლობა, ეს ნინო გაზელიანი იყო. ოცნების შემომწირულებს შორის ისევ მრავალმილიონიან ტენდერებში გამარჯვებული კომპანიების მეწილეები არიან. პოლიტიკური პარტიების შემოწირულობებზე საინფორმაციო ბიულეტინ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აქვეყნებს. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ არჩევნების მოახლოების მიუხედავად მეორე კვარტალი შემოწირულობების სიუხვით არ გამოირჩეოდა. პარტიული შემოწირულობების 50% ქართულმა ოცნებამ მიიღო. მეორე ადგილზეა ლელო, მესამეზე ნაციონალური მოძრაობა. შემთხვევები, როდესაც შემომწირველები ფლობენ კომპანიებს, ეს კომპანიები წლების განმავლობაში ან ზუსტად შემოწირულობის პერიოდში იგებენ სახელმწიფო ტენდერებს და შემდეგ გარკვეული პერიოდის შემდეგ ან იქამდე წირავენ მართლ პარტიას. აქ მეორე ტენდენცია რაც გვაქვს არის ის, რომ ნამდვილად ქართული ოცნების შემოწირველების რაოდენობა მეტია ვიდრე ოპოზიციური პარტიების. სერგო ხაბულიანმა ქართულ ოცნებას შესწირა დაახლოებით 80 მილიონი, უთოსოეთ შესწირა 40,000 ლარი, თუმცა ბოლო თვეების განმავლობაში 80 მილიონამდე ლარის ღირებულების ტენდერები მოიგო. ვიქტორ ჯაფარიძემ ხალხის ძალას, ქართულ ოცნებასთან ასოცირებულ პარტიას 38,000 ლარი შეზინა, თუმცა ბოლოთოებში 128,000 ლარის ოდენობის პირდაპირი გამარტივებული შესყიდვები მიიღო. ანტისაოკუპაციო რესტო ბარის მფლობელი განსაჯელი სკამზე გორის ეროვნულ სასამართლოში ხმაურიან საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა. პროცესზე მტკიცებულებების დასაშვებობაზე მსჯელობენ ბაბაევს გამოძიება, იარაღის უკანონო შეძენა, შენახვას ედავება. თავად ბიზნესმენი კი ამტკიცებს, რომ მას ავტომატი და პისტოლეტი ჩაუდეს. რა მტკიცებულებები წარადგინეს პროცესზე დაცვისა და ბრალდების მხარეებმა? გიორგი ახალკაცი ჩაგვერთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენ გიორგი. კეთი, ბრალდების მხარემ ამ დრომდე ვერ შეძლო ისეთი მტკიცებულებების წარმოდგენა საქმეზე, რომელიც დაამტკიცებს იოსებ ბაბაევის ბრალეულობას. საქმე კვლავ აგებული არის რამდენიმე პოლიციელის მონათხრობზე, რომლებიც ამტკიცებენ, რომ მათ წყაროსგან ჰქონდათ ინფორმაცია, თითქოს იოსებ ბაბაევი ქალაქში გადაადგილდებოდა ავტომობილით იარაღთან ერთად და აპირებდა ქუჩურ გარჩევას, გააჩერეს ის და მისი კუთვნილი ავტომობილიდან ამოიღეს როგორც ავტომატი, ასევე მაკაროვი. თუმცა როგორც დაცვის მხარე ამბობს, ეს არის გამოგონილი ისტორია და დასტურდება აღნიშნული იმითაც, რომ დღეს სასამართლო პროცესზე წარმოდგენილი იყო ექსპერტიზის პასუხების ნაწილი და იარაღზე არ აღმოჩნდა იოსებ ბაბაევის ანაბეჭდები. სასამართლო პროცესს უძღვებოდა მოსამართლე დავით მაკარაძე, რომელმაც ნაწილობრივ დააკმაყო ფილა როგორც დაცვის, ასევე ბრალდების მხარეების შუამდგომლობები. დაცვის მხარე ითხოვდა საქმის საერთოდ შეწყვეტას, ვინაიდან არ დევს რაიმე სახის ხელჩასაჭიდი მტკიცებულება, რომ საქმე გაგრძელდეს, თუმცა მოსამართლემ საჭიროდ ჩათვალა, რომ დაეკმაყოფილა ბრალდების მხარის შუამდგომლობა და ამ საქმის განხილვა უკვე გაგრძელდება მომავალში. პროკურორი ამბობს, რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ წარმოადგენ
წარმოადგინონ კონკრეტული მტკიცებულებები და დადგეს ბაბაევის გამამტყუნებელი განაჩენი. დაცვის მხარეს კი მიაჩნია, რომ ეს შეუძლებელია, ვინაიდან საქმეში იმდენად უსუსური მტკიცებულებები არის, რომ პროკურატურამ უხერხულ მდგომარეობაში ჩაიგდო თავი. ჩვენ ამას ველოდებოდით დღეს, რაც მოხდა, და ვინახეთ პროკურატურა ამაოდ ცდილობს რაღაცა დამაბრალოს. გორის რაიონულ პოლიციას აქვს 22 კამერა, 22 სათვალთვალო კამერა გარე პერიმეტრში და შიდა პერიმეტრში, მაგრამ 4-ში და 5 რიცხვში კამერების ჩანაწერები ვერ მოიძებნაო რა, ეგეთი პასუხი აქვთ. ანუ შეიძლება 2-ში და 1-ში აქვთ ჩანაწერები და 8-ში და 9-ში, მაგრამ 4-ში და 5-ში არა აქვს. საშალეს რა თქმა უნდა. იქ ჩანს, ნათლა ჩანს, როგორ ძალადობდნენ, როგორ არა ადამიანოთ მემყრობოდნენ და ის დნმ-ის იძულებით რო აიღეს ის ტექნიკურად იმ თათმანებიან მანქურთებმა რო აიღეს ის დნმ, ეგ ყველაფერი ჩანს და შესაბამისად წაშალეს. საქმეში არ არსებობს მტკიცებულებათა ის ერთობლიობა, რომელიც ალბათობის მაღალი ხარისხით დაადასტურებდა, რომ იოსებ ბაბაევი ფლობდა ამ შეძენ უკანონო იარაღს. შესაბამისად ჩვენი პოზიცია იყო, რომ შეწყვეტილი იყო სისხლის სამართლებრივი დევნა საქმის წარმოება ზოგადად ამ საქმეზე, თუმცა ჩვენ ეს შუამდგომლობა არ იქნება გათვალისწინებული და უკვე სასამართლო მიიჩნია, რომ არსებითად უნდა იქნეს განხილული ეს საქმე და საქმის არსებითად განხილულმა მოსამართლემ უნდა გადაწყვიტოს, ჩადენილი იქნა თუ არა დანაშაული. ბრალდების მხარის საკვანძო მტკიცებულებები ყველა დასაშვებად იქნა ცნობილი, ამავე დროს სასამართლოს მიერ სრულად იქნა გაზიარებული ბრალდების მხარის არგუმენტაცია და სასამართლომ ჩათვალა, რომ საქმეზე არის ურთიერთჩეთავსება და დამაჯერებელი მტკიცებულებები, რომელიც ალბათობის მაღალი ხარისხით მიუთებს იმაზე, რომ საქმეზე დადგება გამამტყუნებელი განაჩენი და საქმე არსებითი განხილვისთვის გადაეცა სასამართლოს სხვა შემადგენლობას. ანტისაოკუპაციო რესტო ბარის ფლობელი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ივნისის დასაწყისში დააკავეს და თქვეს, რომ ის გადაადგილდებოდა უკანონო იარაღით, თუმცა იოსებ ბაბაევმა წინასწარი დაკავების ისოლატორიდან გამოსვლის შემდეგ სასამართლოს ხდომაზე თქვა, რომ მას სამართალდამცველებმა იარაღი ჩაუდეს და სასტიკად გაუსწორდნენ. იოსებ ბაბაევი ამბობს, რომ არაადამიანურ მოპყრობას ადგილი ჰქონდა ასევე შიდა ქართლის სამხარეო პოლიციაში, მან მიმართა სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს და ამ გამოძიების ფარგლებში კოკა კაციტაძის უწყებამ გამოითხოვა სათვალთვალო კამერების ჩანაწერები სამხარეო პოლიციიდან, საიდანაც მიიღო პასუხი, რომ 4-5 ივნის კამერები არ იწერდა და არ არსებობს ამ კამერების ჩანაწერები. დაცვის მხარეს ოსო ბაბაევის საქმეზე თვლის, რომ სამართალდამცველებმა ეს კამერების ჩანაწერები წაშალეს, რადგან იკვეთებოდა მათი დანაშაული. რა შეეხება საქმეს, რომელიც განხილვაც გრძელდება, 16 აგვისტოს ჩაინიშნა მომდევნო სასამართლოს ხდომა. მადლობა, გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მეზობლის სასტიკად ცემისთვის დაკავებული სპეცრაზმელის საქმეზე ბრალდებულთა წრე ფართოვდება. სო ბარჯაძე, რომელმაც გამოძიების ინფორმაციით მომხდარის ყველა დეტალი იცის, მიმალვაშია მას დაუსწრებლად წარედგინა ბრალი განზრახ მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობისთვის. რაც შეეხება დაკავებულ დემეტრე რევაზიშვილს, რომელიც დანაშაულს არ აღიარებს, სასამართლომ აღკვეთის სახით პატიმრობა შეუფარდა. დაცვის მხარე 10,000 ლარიანი გირაოს გამოყენებას ითხოვდა. დემეტრე რევაზიშვილს არაფერი უთქვამს, რატომ გაიმეტა თანასოფლელი ფიზიკური ანგარიშის წორებისთვის. პროკურატურა დაკავებულს მეგობრისთვის ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებას ედავება. რაც შეეხება დაზარალებულს, ის რეანიმაციაში რჩება. 51 წლის რევაზ მიხანაშვილის მდგომარეობა მძიმეა. სასამართლომ სრულად გაითვალისწინა ბრალდების ხარის მიერ წარმოდგენილი შუამდგომობაში მითითებული საფრთხეები, რაც ბრალდებულის თავისუფლების პირობებში ყოფნის შემთხვევაში შესაძლოა სახეზე ქონოდა. ეს იყო მიმავლის საფრთხე, იყო ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე და იყო მოწმეებზე ზემოქმედების და მტკიცებულებების მოპოვებისთვის ხელი შეშლის საფრთხეები. მეორე პირი მიმავლაშია და უკვე ბრალდებულია, მის მიმართ გამოტანილი იქნა დაუსწრებლად ბრალდების შესახებ დადგენილება და კანონი დადგენილ ვადაში მიმართავთ ასევე სასამართლოს მის მიმართ აღკვეთის ხმებების გამოყენების თაობაზე. სასამართლო გადაწყვეტილება მიიღო მხოლოდ იმაზე დაყრდნობით, რომ პროკურორი ითხოვდა ამას.
სხვა არაფერი. ჩვენ ვესწრებოდით სასამართლო, ჩვენ წესწრებოდით სასამართლოს, თუმცა იქ ნათლად გამოჩნდა შემდეგი, რომ პროკურორმა ვერ დადებითად ვერ მიუთითა, თუნდაც ერთი მტკიცებულება, სადაც აღწერილი იქნებოდა ის, თუ როგორ ჩაიდინა მანის დანაშაული, რომელშიც მას ბრალდება იქნა წარდგენილი. აზრი იმისა, რომ მან რაღაცები დანაშაული ჩაიდინა, ეს არის მხოლოდ პროკურორის აზრი, რომელიც საიდანაც აღდგა მომდინარეობის და რაზე დაყოდნობითაც აღდგა იყოს. ის არის მხოლოდ აზრი და მეტი არაფერი. და სასამართლოს ამას ყურადღება უნდა მიექცია. ხმაური და დაპირისპირება კომპანია Evolution-თან პროტესტის მონაწილეებს, რომლებმაც მთელი ღამე შენობასთან გაათენეს, იქ ყოფნის უფლებას დაცვის სამსახური უზღუდავდა. დაპირისპირება დაცვის თანამშრომლებსა და გაფიცულებს შორის კი მას შემდეგ დაიწყო, რაც კომპანიაში დასაქმებულებმა შენობის ყველა შესასვლელი ჩაკეტეს. გაფიცულები ამბობენ, რომ დაპირისპირების და ზეწოლის მიუხედავად პროტესტი არ შეწყდება, თანამშრომლები გაჩერებას არაპირებენ და ანაზღაურებისა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ის მოთხოვნით პროტესტს ისევ გააგრძელებენ. ხელი გაწიე. ხელი ფიზიკური და სიტყვერი დაპირისპირება ხაშურის მერიაშიც იყო. ეკონომიკური სამსახურის ხელმძღვანელი სერგო ლალიაშვილი მერის მოადგილე ზვიად გოგუაძეს დაუპირისპირდა. ინციდენტი საკრებულოს ხდომის დასრულების შემდეგ მოხდა. მიზეზი კი ბიბლიოთეკის მშენებლობა გახდა. ზვიად გოგუაძე მომხდარ სამსახურებრივ გაურკვევლობას უწოდებს ეკონომიკური სამსახურის უფროსი. ლალიაშვილი კი, რომელსაც ფიზიკურ ანგარიშსწორებაში წარსულში ცადანაშაულებდნენ, დაპირისპირებას უარყოფს. ის მიერ საქმიანობაში, როცა ადამიანები საქმეს აკეთებენ, არის გაურკვევლობები სამსახურებრივი. არ არსებობს სამსახური, როცა გაურკვევლობა არ არის. ვადასტურებ, სამსახურებრივ გაურკვევლობას ვადასტურებ, რომელიც მოგვარდა და ეს არის სამსახურებრივი. კაბინეტში შემოგეჭრათ ბატონო ზვია. შემომეჭრა და გადამეჭრა არა, არანაირი ფიზიკური დაპირისპირება არ იყო. გიორგი, ეს იყო სამსახურებრივი გაურკვევლობა, რომელიც პირდაპირ გეუბნებით, რომ მოგვარდა და სამუშაოს ვაგრძელებთ. როგორც გავრცელდა ინფორმაცია, თქვენ ფიზიკურად გაუსწორდით მერის მოადგილეს. არასწორი ინფორმაცია გაქვთ და არ ყოფილა ეგეთი ფაქტი. საკრებულოს ხდომის დასრულების შემდეგ რა მოხდა? რატომ იმყოფებოდეთ გოგოლის ფაქტი? თანამშრომლები ხომ გაშველებდნენ თქვენ? არა ბატონო, არა. არა, არ ყოფილა. არც სიტყვიერი შელაპარაკება არ გქონიათ? არანაირი ეგეთი ინციდენტი არ ყოფილა. არაფერი არ გამიგე, არაფრის თქმა არ შემიძლია ვერ გეტყვი. არანაირი ხმაური არ ყოფილა, მაგის თქმა ნამდვილად შემიძლია. არა, საქმე ვიყავით სამსახურში. სამსახურში ვიყავ, მაგრამ მე არ მუშაობდი, სხვა გაყოფილებაში მუშაობდა. რა უნდა ვიცოდე? ბოლოს შობის ხარ, საბანო. წინას. გუშინ თქვენ არის პარა, შეთა არის. რა მოხდა გუშინ არ გაგიწია? არა, არა, ძიება. ეს მანეთიც სამესო. არა, ძიება. რა მოხდა გუშინ ბატონზეთ ყოფილიყო? გუშინ არ მოხდა წოდები. გადმოცემით არ გაგიგიათ? არა, არაფერი შეგვიძლია თქვენ არ მოხდეთ. დაპირისპირება მოხდა სერგო ლალიაშვილს და მერის მოადგილეს ზვიად გოგუაძეს შორის. ანუ დაპირისპირება იყო ბიბლიოთეკის თემაზე. ანუ ლალიაშვილმა შეაგნია, გაიწია ხელი დაატყა გოგუაძეს და მოხდა შეხლა შემოხვა. არაფრის გამო იმას თავის პროფესიონალ მოვალეობა აქვს. კურირებს კულტურას და სპორტს და თავის აი პროფესიულ მოვალეობასთან დაკავშირებით ჩაეჭრა ეს რაღაცეებში, მე როგორც მომაწოდა სამთო წყარო ინფორმაცია. შეერთებულმა შტატებმა ჰეზბოლას უფროსი გენერლის ფუად შუკრისა და ჰამასის ლიდერის ისმაელ ჰანიეს მკვლელობების შემდეგ ისრაელის უსაფრთხოებისთვის ახალ თავდაცვით სამხედრო გეგმაზე მუშაობს. ამის შესახებ თეთრი სახლის განცხადებაშია ნათქვამი, რომელიც ჯო ბაიდენსა და ბენიამინ ნეთანიაჰუს შორის სატელეფონო საუბრის შემდეგ გამოქვეყნდა. ლიდერებმა განიხილეს მცდელობები ისრაელის დასაცავად, მათ შორის ბალისტიკური რაკეტებით და დრონებით თავდასხმების წინააღმდეგ. ქართველი მოკრივე ლაშა გურული ოლიმპიადის ნახევარფინალშია. მან ყაზახი ბაზარბაი მუჰამედ საბერი დაამარცხა. ლაშას მეორე რაუნდში წარბი გაუსკდა, რის გამოც ბრძოლა ორჯერ შეჩერდა. საბოლოოდ კი მსაჯების გადაწყვეტილებით გამარჯვება მას დარჩა. ნახევარფინალში ლაშა გურული კუბელ ალვარეს ბორხეს შეხვდება.
პირველი რაუნდი რო ჩავთვალეთ რომ მოვიგეთ, მოვდივარ კუთხეში და 5-0 წაგება არის და უცბად ისე ზუსტად ის ემოცია და ის მომენტი დამეუფლა რაც ევროპის ჩემპიონატის ფინალში მოუხმო ჩემ ზალეს პროფესიონალებს და ვიცოდი რომ ღმერთი ჩემთან იყო და ვიცოდი რომ ყველაფერი გამოვიდოდა და მაქსიმალურად ჩემი ხასიათი და პროფესიონალიზმი გამოვალინე და საბოლოო ჯამში დაფასდა. არის ჩავარდნები რო საგაგვს და ის შენი ერთგული, ჩემი ერთგული გულშემატკივარ რომელიც ყოველთვის ჩემს გვერდში არის განსაკუთრებულად კიდე მაგ გულშემატკივარს უფრთი მადლობას და ეს ძალიან დიდი ნაწილია და მახარებს და ავასმაძლებს და მინდა რომ ძალიან ძალიან მაგრად გავახარო მთელი საქართველო და გავხდე ოლიმპიური ჩემპიონი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება დროებით.